ვენეტე კაშო. მეგობრე, ერთი რაღაცა მაქვს სიურპრიზით ყველასთვის, თქვენთვის. მოგიმზადეთ. მოკლედ, ამას ხო უყურებთ რაც არის და ძალიან კარგად ღერია. რახმები აქვს თქვენ თვითონ ხო ხვდებით. მაგრამ არის პლუს კიდე მეორე განყოფილება ხშირად. იწყებს მეორე განყოფილებას? სადაც სრულდება ესეთი სიმღერები, რომელსაც ვერც ეკრანზე ვერ მოისმენთ, ვერც დარბაში ვერ მოისმენთ და ვერცად აბსოლუტურად რა. ეხა მე მინდათ ხო ამ ადამიანებს ერთი სიმღერა, აი ხა რაჭაში რო ეხა რო ვიყავით ჩამოსული, სუფრასა რო შეასრულეთ. რომელი ვარ? ეს არის ყოველდღიურის სატელევიზიო პრემიერაც. ბიჭები, მოდით მოგვეხმარეთ თუ შეიძლება. არაზროს ტელეეკრანზე არ გაჟღერებულა. ხო ესეა თუ არა? ეს ახლა თავს უკავებდეთ. დარეთ გამოტანდა. რომელი სიმღერა? აკეთ მიკროფონების ამბავი როგორ იქნება? ჩვენში დარჩება. ჩვენში დაგვიდა პრემიერა. იქ ხარჯებია რო გავა. არა, ესეთი არაფერია თუ არა კი. არა, მაგრამ ნამდვილად როგორც რაღაცნაირად აიღებს. მოდი ცოტა აქეთ ჩემთან მოდი. როგორ აიღებს ისეთი ხმებია რომ. მოდი, აბა მიდი. აბა ჩემო ბიჭუნეო. აბა, დათუნა დათუნა იცი რას უნდა დაიწყოს იცი. მე სიმღერებ თქვენთან ერთად. ერთი გოგო გევიცანი სულ ვეკურკო. რე ჩავასხი ჩავაჩუხჩუხეო ჩუხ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 ჩუ
unati amovire chawa kurgun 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 chawa kurgun ukhorsi tsetqli chewate hawa gizgi ze Ha ha ha.